დილამშვიდობის ეთერშია ქრონიკა 11 საათზე. ახალ ამბებს ნუცა კოპალიანი გაგაცნობთ. გამოშვებაში თქვენ ნახავთ. ხმაურიანი მოსმენა და მწვავე კითხვა-პასუხი თეატრალუკიანს პარლამენტში დღესაც ელოდებიან. ანაკლის სპორტი და TBC ბანკის საქმე პრემიერი დეზინფორმაციის გავრცელებაზე საუბრობს. თეატრალუკიანს პარლამენტში დღესაც ელოდებიან. პლენარული სხდომა პოლიტიკური დებატებით განახლდება. გუშინდელ სხდომაზე კითხვა-პასუხის რეჟიმი 21 საათამდე გაგრძელდა და სწორედ ამიტომ პოლიტიკური დებატების გამართვა ვერ მოესწრო. თეატრალუკიანს 40 დეპუტატმა მიმართა კითხვით. თავად იუსტიციის მინისტრმა კი 45 წუთის განმავლობაში ისაუბრა რეფორმებზე, ახალ სერვისებზე, პენიტენციურ სისტემაზე, აგვისტოს ომზე, ტრაფიკინგთან ბრძოლასა და ინფრასტრუქტურაზე. საერთო ჯამში მინისტრის საათის ფორმატში თეატრალუკიანის მოსმენა 7 საათის განმავლობაში გაგრძელდა. კიდევ ერთხელ დავწმუნდით იმაში, რომ ქალბატონი წულუკიანი, როგორც ჩანს, მართლაც არის ბიზინა ივანიშვილის სისტემის ხერხემალი, იმიტომ რომ სწორედ ის ხალმძღვანელობს როგორც პოლიტიკური ოპონენტების დევნას, ასევე დამოუკიდებელ მასმედიაზე ზეწოლას, სასამართლოს პოლიტიკური მართვის პროცესს და შესაბამისად არის შეუცვლელი კადრი ბიზინა ივანიშვილისთვის. ჩვენ გვყავს ორად გახლეჩილი ნაციონალური მოძრაობა, რომელიც მთლიანობაში სუსტი ოპოზიცია, ყველა კითხვაზე არის პასუხი, პასუხები მათთვის არის უსიამოვნო მოსასმენი, იმიტომ რომ ბოლო 6 წლის მანძილზე და მით უმეტეს იმ პერიოდში, რაც მე წარვადგინე 18 წელი და 19 წელი იუსტიციის სამინისტროს საერთაშორისო დონეზე იქნება ეს დავები, გამოძიებები თუ ქვეყნის შიგნით ქართული სოფლებისთვის, დაბებისთვის, ქალაქებისთვის და კანონებისთვის, მომავალი თაობებისთვის ბევრი საქმე აქვს გაკეთებული და მათთვის ეს იყო უსიამოვნო მოსასმენი. ისაუბრა საერთაშორისო თემებზე, მათ შორის ICC, ICG, ანუ საერთაშორისო მართლმსაჯულების სასამართლოებში საქართველოს მიერ გადადგმულ ნაბიჯებზე, რომელთან დაკავშირებითაც მე ვფიქრობ, რომ გარკვეული წარმატებები ჯერ კიდევ წინ გველოდება. თეატრალუკიანის მოსმენა პარლამენტში მწვავე განცხადებების ფონზე მიმდინარეობდა. სხვა საკითხებთან ერთად დიდი დრო დაეთმო აგვისტოს ომის საქმეზე რუსეთთან სამართლებრივ დავას. იუსტიციის მინისტრმა დეპუტატებს განუმარტა თუ რა მტკიცებულებებია გაგზავნილი სტრასბურგსა და ჰააგაში საქართველოს სასარგებლოდ. საპარლამენტო ტრიბუნიდან მინისტრმა ისიც თქვა, რომ ქართული ჯარის პატივისცემაზე იმ ადამიანს უნდა ელაპარაკონ, რომელმაც სამხედროები ომში მიატოვა და აღუპულთა ცხედრები კი კონფლიქტის ზონაში მხოლოდ პატრიარქის იმედად დატოვა. მე მაქვს ჩემი სტრატეგია, როგორ გავაცოცხლო ის თქვენი გაფუჭებული საქმე, რომელიც თქვენ არაკომპეტენტურობით, უნარობით გააფუჭეთ. რატომ არ გაგზავნე ნოტაო? ვინ მისაყვედურა აღარ მახსოვს. აგერ არის ნოტა. არის თუ არა ეს ნოტა, ბატონო გიგა. ქალბატონო სალომე, თქვენ მიერ დაკარგული ტერიტორიები, მოგებული ტერიტორიები და ომია და ეს ნოტა არის ქაღალდის ნაგლეჯი. ეს არის თქვენი პოლიტიკური დემაგოგია. რა აზრი აქვს? ალბათ არ აქვს აზრი, მაგრამ მე მგონი მგლის თავზე სახარების კითხვასაც აქვს ხანდახან აზრი. სრულ გახლავთ განცხადებები იმასთან დაკავშირებით, რომ ეს დავა მანამდე იყო მოგებული. წინა ხელისუფლებამ რატომ დაურთო 4634 მოქალაქის სახელით წარდგენილ დავას მხოლოდ 118 პირის სია? ჩვენ პრაქტიკულად ნულიდან დავიწყეთ ამ სიის შედგენა 10 წლის თავზე. რაც მე ვიტყოდი არის სირცხვილი. ცოტა უფრო ხმამაღლა რა, იმ ნაწილების გარდა სადაც წინა ხელისუფლებას ლანძღავდით, თითქმის არაფერი არ ისმოდა. ჩვენი ქვეყნისთვის და მათ შორის თქვენთვისაც ბატონო გიგა სასიცოცხლო სახელმწიფოთა შორისო დავაზე, აგვისტოს ომის საქმეზე ვაგრძელებთ დავას სტრასბურგის სასამართლოში, თუმცა ეს თქვენ ბატონო გიგა არ გაინტერესებთ, იმიტომ რომ მე აგვისტოს ომზე ვლაპარაკობ და თქვენ ტელეფონში გაქვთ თავი ჩარგული, ამორგეთ ეს თავი და მომისმინეთ რა გავაკეთეთ ჩვენ.
პარლამენტში დღეს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრსაც მოусმენენ. დღის წესრიგის თანახმად მაია ცქიტიშვილი ანაკლის სპორტზე ისაუბრებს. ცქიტიშვილმა პარლამენტში მისვლის სურვილი თავად გამოთქვა. ირაკლი კობახიძისთვის გაგზავნილ წერილში მინისტრი ამბობს, რომ პორტის მშენებლობის პროექტი დიდ ინტერესს იწვევს. აქედან გამომდინარე მზად არის პარლამენტის წევრების კითხვებს უპასუხოს. მინისტრთან კითხვები აქვთ როგორც უმრავლესობის, ასევე ოპოზიციის წარმომადგენლებს. ჩვენ მოусმენთ მინისტრ მაია ცქიტიშვილს, ვიცე-პრემიერს, რომელთანაც გვექნება საუბარი ანაკლის სპორტთან დაკავშირებით. ეს არის სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის თემა, რომელთან დაკავშირებით ჩვენ თავის დროზე ჩანაწერიც გავაკეთეთ საქართველოს კონსტიტუციაში და ამით აღნიშნეთ და ხაზი გაუსვით ამ თემის მნიშვნელობას. ჩვენ გვექნება კითხვები ვადებთან დაკავშირებით, გვექნება კითხვები მოზიდულ ინვესტიციებთან დაკავშირებით, გვექნება კითხვები ტვირთ ბრუნვებთან დაკავშირებით. თავარი შეკითხვა არის უკავშირდება იმას, რა ალტერნატიულ ინვესტორებზე არის საუბარი, როდესაც საუბრობენ იმაზე, რომ ეს პროექტი განხორციელდება, მაგრამ შესაძლოა სხვა ინვესტიციების გზით, იმიტომ რომ მე პირადად მაქვს სერიოზული ეჭვი, რომ ამ ინვესტიციების უკან იდგება რუსული ინტერესები. და ამიტომ აინტერესებს ძალიან ამომწურავი პასუხი მივიღო, ვინ, როგორ და რანაირად აპირებს ჩვენი ქვეყნისთვის სტრატეგიულად მნიშვნელოვან პროექტში ფულის ინვესტირებას, თუ ამას ვერ გააკეთებენ ის ხალხი, ვინც ამით დღეს არის დაკავებული. ქალტონი მაიას და ინფრასტრუქტურის სამინისტროს კომპეტენციაში რაც შედის, ეს არის რკინიგზის და საავტომობილო გზის მოწესრიგება და ინფრასტრუქტურის გამართვა, რომელიც დაუკავშირდება უშუალოდ პორტს. და ამ კუთხით გამოყოფილი თანხები გათვისებული არ არის. რამდენიმეჯერ გამოცხადდა ტენდერი, თუმცა ეს ტენდერები რაღაც საეჭოდ იშლებოდა. ეს საკითხი, რა თქმა უნდა, ჩვენ გასარკვევი გვაქვს. ანაკლის სპორტის თემას კიდევ ერთხელ ეხმაურება პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე აცხადებს, რომ ამ საკითხზე არასწორი ინფორმაციის პროპაგანდა გრძელდება. მთავრობის მეთაური ამბობს, რომ საქართველოსა და რეგიონს სჭირდება ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტი და ქვეყანას ის აუცილებლად ექნება. მისი თქმით, სხვადასხვა მედია საშუალება ცდილობს ანაკლის სპორტი და TBC ბანკის საქმე ერთმანეთს დაუკავშიროს. არანაირი საქმე TBC-ის გარშემო არ არსებობს. TBC-მ და ეროვნულმა ბანკმა გააკეთეს ერთობლივი განცხადება. ეს საქმე და ეს პრობლემა ამოწურულია, განაცხადა პრემიერ-მინისტრმა Facebook Live-ის დროს. ანაკლის სპორტი როგორც იდეა დაიბადა ჩვენს პოლიტიკურ გუნდში და ამავე დროს ის არის ჩვენი ეკონომიკური სტრატეგიის უმნიშვნელოვანესი ნაწილი, რომ საქართველოს გადავაქციოთ რეგიონის სატრანსპორტო და ლოგისტიკურ ჰაბად. საუბარი იმაზე, რომ მართლა ვიღაცას თავრობაში არ სურს, რომ ეს პროექტი შედგეს, არის იაფასიანი მცდელობა ხშირ შემთხვევაში ზოგიერთი მედია საშუალებისგან, რომ მოხდეს დაკავშირება TBC ბანკის სახელთან ამ ყველაფრის. TBC ბანკის გარშემო განვითარებულ მოვლენებზე რამდენიმე წუთის წინ შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ გააკეთა განცხადება. ნათია მეზრიშვილს ჟურნალისტებმა კითხვა იმასთან დაკავშირებით დაუსვეს, ჩატარდა თუ არა რუსთაველის 12 ნომერში საგამოძიებო მოქმედებები. არაერთი საგამოძიებო მოქმედებაა ჩატარებული ამ კონკრეტულ სისხლის სამართლის საქმეზე. მესმის, რომ არსებობს კითხვები იმასთან დაკავშირებით, თუ როდის დასრულდება გამოძიება და რა კონკრეტული საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობს. გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე ბუნებრივია ბევრ დეტალზე ვერ ვისაუბრებ, თუმცა ეს გახლავთ საკმაოდ კომპლექსური სისხლის სამართლის საქმე. ეს არ არის რიგითი სისხლის სამართლის საქმე, პირობითად ვამბობ, რაღაცა წვრილმანი შემთხვევა, რომლის გამოძიებაც მარტივია, კომპლექსური საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობს, მათ შორის კომპიუტერული მონაცემების შესწავლა. თავისუფალი დემოკრატების ერთ-ერთი ლიდერი შალვა შავგულიძე არც უარყოფს და არც ადასტურებს ინფორმაციას, რომ ის შესაძლოა მთაწმინდის მაჟორიტარულ ოლქში ევროპული საქართველოსა და თავისუფალი დემოკრატების ერთობლივი კანდიდატი იყოს. ის ამბობს, რომ მიმდინარეობს კონსულტაციები და საზოგადოება საკითხზე პასუხს უახლოეს პერიოდში მიიღებს. გავრცელებული ინფორმაციით ევროპული საქართველო და თავისუფალი დემოკრატები საპარლამენტო არჩევნებისთვის გაერთიანებას გეგმავენ. ევროპულ საქართველოში განმარტავენ, რომ თავისუფალი დემოკრატები ღირებულებებით მათთან ყველაზე ახლოს მდგომი პარტიაა. მე დეტალს სავარაუდოდ დღეს გავიგებთ 12 საათზე ევროპული საქართველო და თავისუფალი დემოკრატები ერთობლივი განცხადების გაკეთებას გეგმავენ.
საკითხზე გვაქვს კონსულტაციები ჩვენ ამ პოლიტიკურ ძალას იხილება ეს ვარიანტი, ასე ვთქვათ და ალბათ უახლოეს ხანში მივიღებთ გადაწყვეტილებას. მზად ვართ ვითანამშრომლობთ ყველა ოპოზიციურ ძალასთან, რომელიც არ არის რუსულ ორბიტაზე, რომელიც არ არის ივანიშვილის ორბიტაზე და რომელსაც აქვს ლიბერალური დემოკრატიული ღირებულებები. იმიტომ ჩვენ გახსნილი ვართ ყველა სათანამშრომლოდ კონსულტაციები თავისუფალ დემოკრატებთან თანამშრომლობის ფორმატებზე მიმდინარეობს. ვფიქრობ, რომ ვერანაირი გაერთიანება, ვერანაირი დამატებითი თქვათ პოლიტიკური გადაჯგუფებები ვერ გაუწევენ წინააღმდეგობას იმ ღირსეულ კანდიდატებს, რომელსაც ქართული ოცნება დაასახელებს. საქართველოს დელეგაცია საგარეო საქმეთა მინისტრის დავით ზალკალიანის ხელმძღვანელობით არგენტინაში იმყოფება, სადაც მონაწილეობს გაეროს მაღალი დონის კონფერენციაში. კონფერენცია გაეროს გენერალურმა მდივანმა ანტონიო გუტიერეშმა და არგენტინის პრეზიდენტმა გახსნეს. კონფერენციის მონაწილეებს ასევე სიტყვით მიმართა საგარეო საქმეთა მინისტრმა. დავით ზალკალიანმა ყურადღება გაამახვილა ქვეყანაში გატარებულ რეფორმებზე. აღსანიშნავია, რომ არგენტინაში საქართველოს დელეგაციის შემადგენლობაშია დავით კირვალიძე, საქართველოს კანდიდატი გაეროს მსოფლიოს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციაში. საქართველო აღიარებულია როგორც ერთ-ერთი ლიდერი ქვეყანა, რომელიც წარმატებით ახორციელებს მდგრადი განვითარების მიზნებში საკუთარი ეროვნული პროგრამების ინკორპორირებას, ისეთი როგორიც არის ინკლუზიური მმართველობა, კორუფციასთან ბრძოლა, რეფორმები სამოქალაქო ადმინისტრაციის სექტორში. ეს ყველაფერი იყო ძალიან აქტიურად წარმოჩენილი ჩემს გამოსვლაში და ყველა იმ შეხვედრაზე, რომელიც მე მქონდა აღნიშნული კონფერენციის ფარგლებში. ფაქტურად ყველა განვითარებადი ქვეყანა იყრის აქ თავს. ეს არის ისეთი პლატფორმა, სადაც შესაძლებელია, რომ დროის მოკლე მონაკვეთში და ერთ სივრცეში ძალიან ბევრი ქვეყნის წარმომადგენლები შეხვდე, მათი პრობლემა მოისმინო და რაც თავარია მათ გააცნო საკუთარი ხედვა იმ პრობლემების მოგვარების, რომელიც მათ წლების მანძილზე აწუხებთ. რა ვითარება საქართველოში ბავშვთა სექსუალური ექსპლუატაციისა და სექსუალური ძალადობის თვალსაზრისით და როგორ ასრულებს ქვეყანა ლანსაროტეს კონვენციით ნაკისრ ვალდებულებებს, რომელიც სწორედ ამ მიმართულებებს ეხება. საკითხზე კონფერენცია მიმდინარეობს, მას სახალხო დამცველი, შინაგან საქმეთა სამინისტროს, პარლამენტის წარმომადგენლები და უცხოელი სპეციალისტები ესწრებიან. ანი ბერუკაშვილი გვეტყვის ახლა ღონისძიების დეტალებს. ანი, რა განცხადებები გაკეთდა და რა მიმართულებით გამოიკვეთა პრობლემა საქართველოში? ნუცა ევროპის საბჭოს ოფისის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ როდესაც საქმე ეხება ბავშვთა სექსუალურ ექსპლუატაციას და ძალადობას, საქართველო გამონაკლის არ წარმოადგენს და ეს მსოფლიოს ძალიან ბევრ ქვეყანაში არის პრობლემა. სწორედ ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველომ შეასრულოს ლანსაროტეს კონვენციით ნაკისრი ვალდებულებები, რომელსაც ქვეყანა 2014 წელს მიუერთდა და ეს კონვენცია სწორედ ამ მიმართულებებს ეხება. შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის განცხადებით, ბოლო პერიოდში ამ შემთხვევებმა გადაინაცვლა ინტერნეტში, რაც კიდევ უფრო დიდ გამოწვევას წარმოადგენს. ამგვარი შემთხვევების გამოძიება, ასევე პრობლემა არის გამოძიებასთან თანამშრომლობა, რადგან ნათია მეზრუშვილი ამბობს, რომ ძირითადად ასეთი შემთხვევები ოჯახში ან დახურულ სივრცეში ხდება და მისი გამოკვლევა ძალიან რთულია. ვისაუბრეთ იმ გამოწვევებზე, რომელიც ამ სფეროში გვაქვს. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა ინტერნეტ სივრცეში გადაინაცვლა უკვე ამ დანაშაულმა და ბუნებრივია საკმაოდ დიდ დროს მოითხოვს ამ კატეგორიის საქმეების გამოძიება და ადრეული ქორწინების შემთხვევები, რომელიც ასევე ერთ-ერთ გამოწვევას წარმოადგენს სამართალდამცავი ორგანოებისთვის. ამ კატეგორიის დანაშაულების ჩადენა ხდება როგორც წესი დახურულ წრეში და გვაქვს თანამშრომლობის პრობლემები ოჯახის წევრებთან. საქართველო გამონაკლისი არ არის, ყველგან გვხვდება ბავშვთა მიმართ სექსუალური ძალადობა და სექსუალური ექსპლუატაცია. საქართველოს მიერ ერთ-ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი არის ის, რომ მან მოახდინა კონვენციის რატიფიცირება 2015 წელს, თუმცა ამით არ მთავრდება ამ პრობლემასთან ბრძოლა. აუცილებელია ყველა ზომა, საკანონმდებლო ნორმა და ჩარჩო ჰარმონიზაციაში მოვიდეს კონვენციასთან. ეს არის კომპლექსური პრობლემა, რომელსაც სჭირდება ერთიანი მიდგომა. ამასთან ერთად უნდა მოვახდინოთ ცნობიერების ამაღლება. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით 2018 წელს ბავშვთა მიმართ ჩადენილი დანაშაულის დაახლოებით 1200 შემთხვევა დაფიქსირდა და აქედან 12% სწორედ ბავშვთა მიმართ სექსუალურ ძალადობას ეხებოდა, ამიტომ სამინისტროში აცხადებენ, რომ მუშაობა უნდა გაგრძელდეს, მათ შორის საკანონმდებლო ორგანოშიც. მადლობა, ანი ბერუკაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.
პირადი ცხოვრების სამსახველი კადრების გავრცელების საქმეზე დაკავებულთა ახლობლებმა გუშინ ღამით მთავარ პროკურატურასთან აქცია გამართეს. მათ საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება გააპროტესტეს, რომლის მიხედვითაც დაკავებულები სასამართლომ კვლავ პატიმრობაში დატოვა. აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ ისინი დაუყოვნებლივ უნდა გაათავისუფლონ, სხვა შემთხვევაში აქციებს განაგრძობენ. პროტესტს შეუერთდა პოლიტიკური გაერთიანება გირჩის ლიდერი ზურაბ ჯაფარიძეც. შეგახსენებთ, ვიდეო ჩანაწერების შენახვისა და გავრცელების ბრალდებით 16 ადამიანი დააკავეს. საერთოდ რატო ჩაატარეს ეს ხდომა და სასამართლო იმას ვერ ხვდები და რატო დატოვეს? და რახან დატოვეს ზუსტად იგივე საფრთხე მემუქრება, მეც იგივე საფრთხე გვემუქრება 16 ადამიანს და იგივე საფრთხე ემუქრება რამდენიმე 1000 ადამიანს საქართველოში, ვისაც ნანახი და რამდენიმე მეგობრისთვის აქვს ჩაგდებული ეს ვიდეო. ასეთი განუკითხაობა ერთი სასამართლო მეორე და ისევ არაფერი და არც გეუბნებენ, არც გიხსნიან ნორმალურად რომ რატო რისთვის. არაფერზე არ მოდიან აბსოლუტურად რა არანაირ შეთანხმებაზე, აქედან გამომდინარე თავისთავად არ გავჩერდები. ეს ადამიანები ზოგადად უსამართლოდ არიან დაჭერილები, იმიტომ რომ ეს კადრები აქ ნანახი ნახევარ საქართველოს და გასაგებია რომ მოხდა შეჩევით სამართალი და ხელისუფლებამ უბრალოდ საჩვენებლად ვიღაცეები დააკავათ. ხადა ისინი გამოსაშვებია რომ მე პირადად მოვედი, იმიტომ რომ ოჯახის წევრებმა და მეგობრებმა დააორგანიზეს სპონტანური აქცია და მოვედი რომ მათთვის სოლიდარობა გამომეცხადებინა და მე რასაც უყურებ მათი განწყობა ისეთია რომ ისინი გაჩერებას არ აპირებენ და მათ შორის გირჩის მეც პირადად ვიდგები მათ გვერდით ამწობაში. შემოსავლების სამსახურის უფროსი ვახტანგ ლაშქარაძე ბიზნეს ასოციაციების წარმომადგენლებს შეხვდა. ისაუბრეს უწყებაში არსებულ გამოწვევებსა და დაგეგმილ სიახლეებზე. ბიზნესთან დიალოგი მომავალშიც გაგრძელდება. ჩვენ თვლით, რომ რისკებზე დაფუძნებული მიდგომები საშუალებას მოგცემს ბიზნესს წინასწარ გავაკეთოთ პრევენცია ბიზნესის, რათა მათ სწორად და კანონის ფარგლებში აწარმოონ თავიანთი საბუღალტრო თუ ის ქმედებები, რაც დაკავშირებულია საბიუჯეტო გადასახადების გადასახადთან. ძალიან ეფექტური, სამართლიანი და ობიექტური კომუნიკაცია ქონდა ყოველთვის შემოსავლების სამსახურთან და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ეფექტურობა კიდევ უფრო გაიზრდება, რაც საბოლოო ჯამში ჩვენ და ასევე როგორც ბიზნესის, ასევე სახელმწიფოს სისხლზე დაასხავს. დაისვა რამოდენიმე შეთავაზება გაუმჯობესების კუთხით, თუმცა ვფიქრობთ, რომ სამუშაო რეჟიმში გავაგრძელებთ მუშაობას თითოეულ საკითხზე და ქონდა უკვე წარმატებული შედეგები შემოსავლების სამსახურიდან დახმარების. ელმავამშენებელი ქარხნის თანამშრომლების პროტესტი გრძელდება. ქარხნის ხელმძღვანელობა მათ სახელფასო დავალიანების ანაზღაურებას 19 მარტამდე დაბერდა, თუმცა მათთვის ხელფასების ჩარიცხვა ამ დრომდე არ მომხდარა. ქარხნის თანამშრომლები პროფკავშირების წარმომადგენლებთან ერთად დილიდან მართავენ საპროტესტო აქციას და დაშლას მანამდე არ აპირებენ, სანამ მათი მოთხოვნა არ შესრულდება. შეგახსენებთ, რომ ელმავალმშენებელი ქარხნის თანამშრომლები 6 თვის სახელფასო დავალიანების ანაზღაურებას ითხოვენ. ქარხნის ადმინისტრაციას ჯერ განცხადება არ გაუკეთებია, ისინი არც ჟურნალისტების კითხვებს პასუხობენ. არ შევდივართ უბრალოდ. ჩვენ არ შევდივართ. არ შევდივართ. არა, მოთხოვნები გახლავთ ძალიან მარტივი, 6-7 თვის სახელფასო დავალიანების ანაზღაურება და შრომითი კონტრაქტების მოწესრიგება. ყველაფერი ცადა პროფკავშირებმა კონსტრუქციული დიალოგის ჩათვლით, რომ მოგვარებულიყო ეს საკითხი. თუმცა ადმინისტრაციას დღემდე აქვს ხისტი პოზიცია, ისინი უარს აცხადებენ მოლაპარაკებაზე, ხოლო სატელევიზიო საშუალებებით ავრცელებენ ყოველდღიურად ინფორმაციას, რომ დღეს გასტუმდება სახელმწიფო დავალიანება და ეს არის ტყუილი. დასაქმებულების, ასე ვთქვათ, მოთხოვნაა, რომ თუ ჩვენ არ მუშაობთ, არც არავინ მუშაობს ხანაში. და მომდენარე ხდება პიკეტირება. ვითხოვს იმას, რომ კონტრაქტის მიხედვით იძულებით მოცდენილი დღეები რაც არის, რამდენიმე პროცენტი იქნება, ნუ ეგ დასალაპარაკებელი იქნება, ალბათ რაც აქვს თვითონ ადმინისტრაციას, მუშაობს 10% და 90% ვართ გარეთ და ის საარსებო მინიმუმ იძულებით მოცდენილი დღეები, რაც იქნება, რომ ელემენტარული ის მაინც ჩარიცხო. ქუთაისში მატარებლის დაჯახების შედეგად დაშავებული დაძმის ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დრომდე სტაბილურად მძიმეა. ექიმების ინფორმაციით 10 წლის გოგონას თავის ქალისა და სახისძულების მრავლობითი მოტეხილობა აქვს. 5 წლის ბიჭს კი თავის ტუნში ჰემატომა აღენიშნება. შემთხვევა მაშინ მოხდა, როდესაც ბავშვები სკოლიდან სახლში ბრუნდებოდნენ. მომხდარზე დაწყებულია გამოძიება.
ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა სხვისი ქონების მოტყუებით დაუფლების მცდელობის ფაქტზე ერთი ადამიანი დააკავა. გამოძიების ცნობით ბრალდებული დაუკავშირდა ერთ-ერთ მოქალაქეს და დაარწმუნა იგი, რომ გარკვეული თანხის გადახდის სანაცვლოდ დაასაქმებდა გორის მუნიციპალიტეტში არსებულ რომელიმე საჯარო დაწესებულებაში მაღალ ანაზღაურებად თანამდებობაზე. სანაცვლოდ კი მას 3500 ამერიკული დოლარი გამოართვა. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებული თაღლითური განზრახვით დაუკავშირდა ერთ-ერთ მოქალაქეს და დაარწმუნა იგი, რომ გარკვეული თანხის გადახდის სანაცვლოდ დაასაქმებდა გორის მუნიციპალიტეტში არსებულ რომელიმე საჯარო დაწესებულებაში, მაღალ ანაზღაურებად თანამდებობაზე. აღნიშნული დანაშაულებრივი განზრახვით ბრალდებულმა მოქალაქეს 3500 ამერიკული დოლარი გამოართვა, რა დროსაც მოხდა მისი დაკავება. სამართალდამცველებმა ბათუმში განსაკუთრებით დიდი ოდენობით მეტადონი ამოიღეს. დაკავებული 1991 წელს დაბადებული მოქალაქე. მას 8-დან 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. გამოძიება განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა-შენახვის ფაქტზე მიმდინარეობს. თავდაცვის მინისტრმა აზერბაიჯანელ სამხედროებს ნოვრუზ ბაირამის დღესასწაული მიულოცა. მინისტრი თავდაცვის ძალების მეთაურთან გენერალ-მაიორ ვლადიმერ ჩაჩიბაიასთან ერთად მარნეულის საავიაციო ბაზაზე იმყოფებოდა. ლევან იზორიამ ეთნიკურად აზერბაიჯანელ სამხედროებს და მათ მშობლებს ღირსეული მამულიშვილების აღზრდისთვის მადლობა გადაუხადა. ამასთან განაცხადა, რომ თავდაცვის უწყება ყველაფერს აკეთებს, რათა მათ სავალდებულო სამსახურის დასრულების შემდეგ სურვილის შემთხვევაში კარიერული წინსვლის შესაძლებლობა მიეცეთ. ბაირამობას ულოცავ ჩვენს აზერბაიჯანელ თანამოქალაქეებს, განსაკუთრებით კი მათ, ვინც ჩვენს თავდაცვის ძალებში მსახურობენ. ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ გქონდეთ მაქსიმალური განვითარების საშუალება თავდაცვის ძალებში. მახარებს ის ფაქტი, რომ ბევრმა მათგანმა უკვე სურვილი გამოთქვა ჩვენთან ჯარში დარჩენის. ასე რომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ მაქსიმალურად იყვნენ ინტეგრირებული. ბატონო მინისტროს მადლობას ვიხდით, რომ მოვიდა ჩვენი ბაირამობა მიილოცა. საქართველოს მოქალაქე ვართ, მოვედით, რომ საქართველოს დავიცავდეთ. ჩვენი ოჯახის დავიცავდეთ. საქართველოს მოქალაქე ვართ. წამიყვას ჩემი ქვეყანა საქართველოს. ძაღლების ხოცვა და ნაგავსაყრელზე ბუნკერში გადაყრა ცხოველთა დამცველებმა ბათუმში გააპროტესტეს. ევროპის მოედანზე გამართულ აქციაზე ისინი ძაღლებით მივიდნენ. მოგვიანებით კი ნაგავსაყრელზე გადაინაცვლეს და პოლიციაც გამოიძახეს. ისინი ცხოველების მიმართ არასათანადო მოპყრობაზე საუბრობენ და ფაქტის გამოძიებას ითხოვენ. მათი განცხადებით, ქალაქში ძაღლები ყოველდღიურად იკარგება, სპეციალური სამსახური ცხოველებს იჭერს და მათ ლიკვიდაციას ახდენს. ბათუმის მერიაში ბრალდებებს უარყოფენ და აცხადებენ, რომ ევთანაზია მხოლოდ იმ ცხოველებს უტარდებათ, რომლებიც მძიმე სენით არიან ინფიცირებულები და მათი გადარჩენა შეუძლებელია. სოციალურ ქსელში გავრცელებულ ვიდეო მასალასთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტრომ საქმის შესწავლა უკვე დაიწყო. 21 მარტი ტყის საერთაშორისო და ასევე დაუნის სინდრომის მსოფლიო დღეა. ეროვნული სატყეო სააგენტოს ინიციატივით ორგანიზაცია მზის შვილების ბენეფიციარები ეროვნულ საშენ მეურნეობას სტუმრობდნენ. მათ ენდემური და წითელ ნუსხაში შეტანილი ხემცენარეთა ბაქანის პლანტაციები და სათბური დაათვალიერეს. ეროვნულ საშენ მეურნეობაში ბავშვები ხემცენარეთა გამრავლების მეთოდს გაეცნენ. თეორიული ცოდნის მიღების შემდეგ კი მათ თავად გადარგეს და კონტეინერებში დათესეს წითელი ნუსხის სახეობები. ამ დღის დაარსების ძირითადი მიზანი ის იყო, რომ საზოგადოება კიდევ უფრო დაეფიქრებინა ტყის მნიშვნელობაზე, იმ გარემოს მნიშვნელობაზე, რომელშიც ვცხოვრობთ. სწორედ ამიტომ ჩვენ გადავწყვეტავთ დღევანდელი დღე ბავშვებთან ერთად გაგვეტარებინა და მათთვის აგვეხსნა დაწყებული თესლიდან დამთავრებული როგორ ხდება ენერგიის დარგვა და შემდეგ უკვე როგორ იზრდება ხე და როგორ იქმნება ჩვენი ტყეები, ამ მნიშვნელობაზე გვესაუბრა. ბათუმმა შესაძლოა ევროპის მზარდი ტურისტული მიმართულების ქალაქის სტატუსი მიიღოს. ზღვისპირა ქალაქი World Travel Awards-ის დაჯილდოების ცერემონიაზეა წარდგენილი. მზარდი ტურისტული ქალაქის გამოსავლენად ხმის მიცემა მიმდინარეობს. ხმის მიცემის პროცესი 28 აპრილს დასრულდება. გამარჯვებული კი 8 ივნისს პორტუგალიაში გამოვლინდება.
საზოგადოების აქტიური მონაწილეობისა და გამარჯვების იმედი აქვს აჭარის ტურიზმის დეპარტამენტს. არის ამ ჯილდოს ტარება. კიდევ ერთხელ ვამბობ, ის მოიცა მსოფლიოში განვითარებული მოვლენები ტერეზა მეიმ ევროკავშირის საბჭოს პრეზიდენტ დონალდ ტუსკს დიდი ბრიტანეთის ევროკავშირიდან გასვლის თარიღის 30 ივნისამდე გადავადების შესახებ ოფიციალურად მიმართა და ისიც აღნიშნა, რომ დიდი ბრიტანეთი ვადის გადაწევას მეტჯერ აღარ მოითხოვს. პრემიერმა იმასაც გაუსვა ხაზი, რომ ეგრეთ წოდებული ბრექსიტი შესაძლოა 30 ივნისამდეც დასრულდეს. რამდენიმე დღის წინ კანონმდებლებმა დიდი ბრიტანეთის ევროკავშირიდან გასვლის პროცედურების 30 ივნისამდე გადავადებას 412 ხმით 202-ის წინააღმდეგ დაუჭირეს მხარი. ბრექსიტის ბოლო ვადის მოკლევადიანი გახანგრძლივება შესაძლებელია. ამის შესახებ ევროპული საბჭოს პრეზიდენტმა განაცხადა. დონალდ ტუსკის თქმით, ვადის გახანგრძლივება დამოკიდებული იქნება ბრიტანეთის თემთა პალატაში ბრექსიტის შეთანხმებასთან დაკავშირებულ პოზიტიურ კენჭისყრაზე. ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრთან სატელეფონო საუბრის შემდეგ ევროპული საბჭოს პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ ვადის გახანგრძლივებასთან დაკავშირებით ტერეზა მეის წინადადებამ რამდენიმე სამართლებრივი და პოლიტიკური საკითხი გააჩინა. უნგრეთის მმართველი პარტია ევროპის სახალხო პარტიიდან დროებით გარიცხეს. ამის შესახებ როიტერის ევროპის სახალხო პარტიის ხელმძღვანელის ჯოზეფ დოლის განცხადებაზე დაყრდნობით იუწყება. უნგრეთის პრემიერ-მინისტრის ვიქტორ ორბანის პარტიის გარიცხვის მიზეზად მისი წევრების მიერ დეზინფორმაციის გავრცელება და კანონის უზენაესობის პრინციპების დარღვევა სახელდება. გადაწყვეტილებას მხარი ევროპარლამენტის უმსხვილესი პოლიტიკური ძალის 190-მა წარმომადგენელმა დაუჭირა. წინააღმდეგი კი მხოლოდ 3 იყო. მოძრაობა ყვითელი ჟილეტების აქციის დროს უსაფრთხოებას სამხედროები დაიცავენ. ამის შესახებ განცხადება საფრანგეთის პრეზიდენტმა გააკეთა. მაკრონის თქმით, ჯარისკაცები გააკონტროლებენ სამთავრობო შენობებსა და სხვა მნიშვნელოვან ადგილებს. მანამდე საფრანგეთის მთავრობამ განაცხადა, რომ ელისეს მინდვრებზე ყვითელჟილეტიანების მიტინგის გამართვა აკრძალული იქნება. 16 მარტს აქციის დროს მათ რამდენიმე ძვირადღირებული ბრენდის მაღაზია დაარბიეს და მანქანები დაწვეს. დაშავდა 11 და დააკავეს 200 ადამიანი. მოზამბიკში 3დღიანი გლოვა გამოცხადდა და გაეროს მონაცემებით სტიქიის შედეგად დაღუპულთა რიცხვი ამ დროისთვის 80 აღწევს. ადგილობრივი ხელისუფლება კი 200-მდე დაღუპულზე მიუთითებს. სტიქიის ზონა ამ დრომდე გარე სამყაროსგანაა მოწყვეტილი. არ არის კომუნიკაცია. წყალდიდობა მოზამბიკის საპორტო ქალაქ ბეირას 90% დაანგრია. მთლიანად განადგურდა რამდენიმე სოფელი. წყალდიდობამ შეერთებული შტატების დასავლეთ რეგიონებს 1 მილიარდის ოდენობის ზარალი მიაყენა. მისურის, ნებრასკასა და აიოვა შტატებს წყალდიდობა რამდენიმე დღის წინ დაატყდა თავს. ძლიერი წვიმისა და თოვლის მასიური დნობის შედეგად რეგიონში მდინარეები, მათ შორის კონტინენტზე ყველაზე გრძელი მდინარე მისური ადიდდა. მასშტაბურმა სტიქიამ უკვე 4 ადამიანი შეიწირა, დაიტბორა 2500-მდე საცხოვრებელი სახლი. ლოს-ანჯელესში პოლიციის მიერ დაკავებულმა მძღოლმა ბურკილების დადებამდე სამართალდამცველებს პერფორმანსი მოუწყო. ავტომობილიდან გადმოსულმა ყველასთვის მოულოდნელად ცეკვა დაიწყო. უცნაური შოუ ადგილობრივი ტელევიზიის პირდაპირ ეთერში მოხვდა. სახალისო სიტუაციის მიუხედავად დაკავებული სამართალდამცველება განყოფილებაში გადაიყვანეს. ასეთი იყო ამ დროისთვის განვითარებული მოვლენები. დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ წაიკითხოთ Imedi News-ზე. ქრონიკა კი 5-ზე დაბრუნდება პირდაპირ ეთერში. უკაცრავად 2-ზე დაბრუნდება პირდაპირ ეთერში. დროებით.